საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურისა და საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ ერთობლივად გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან თანამშრომლობით გამოვლენილია ყოფილი მაღალჩინოსნების ორგანიზებითა და მონაწილეობით ჩადენილი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის აღებისა და დანაშაულის შენიღვის მიზნით ოფიციალური და საგადასახადო დოკუმენტების გაყალბების გზით შემუშავებული და განხორციელებული დანაშაულებრივი სქემა. დანაშაულის ჩადენაში მხილებული და დაკავებული არიან საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების, ასევე ყოფილი ფინანსთა მინისტრი ალექსანდრე ხეთაგური, იუსტიციისა და განათლების ყოფილი მინისტრი და გენერალური პროკურორის პირველი ყოფილი მოადგილე ნიკა გვარამია. ხრამხესი 1, ხრამხესი 2, შპს მტკვარი ენერგეტიკისა და კომპანია თელასის გენერალური დირექტორი დევი კანდელაკი, შპს ელენდებ სერვისის დამფუძნებელი გიორგი ნემსიწვერიძე, საავდიტო კომპანია გუტიძე დამენია ჩანტლაძე სულუშენის დამფუძნებელი, საქართველოს ეკონომიკის მინისტრის ყოფილი მოადგილე კახა დამენია და იზაბელა გუტიძე. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებებითა და ჩვენებებით დადგინდა, რომ ხრამხესი 1, ხრამხესი 2, შპს მტკვარი ენერგეტიკისა და კომპანია თელასის მფლობელი კომპანია ინტერრაუს წარმომადგენელმა მიტიუშინმა მაშინდელ ენერგეტიკის მინისტრთან, ხეთაგურთან დაიწყო მოლაპარაკება სახელმწიფოს მხრიდან საგადასახადო შეთანხმების გაფორმებაზე, რის შედეგადაც არსებითად არ მოხდებოდა საგადასახადო შემოწმების ჩატარება ზემოხსენებულ ორგანიზაციებში და შესაბამისად თავიდან იქნებოდა აცილებული ამ კომპანიების სახელით ათობით მილიონი ლარის სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ დაკისრება. ხეთაგურისა და ინტერაოესის მხარის მიერ ამ დანაშაულებრივი მოლაპარაკებების პროცესში ჩაერთო ორივე მხარისათვის სანდო პირი დევი კანდელაკი, რომელმაც ზემოხსენებული მიზნებისათვის ალექსანდრე ხეთაგურს შესთავაზა, რომ ქრთამის სახით 1 მილიონი ამერიკული დოლარის გადახდის სანაცვლოდ სახელმწიფოს მიეცა თანხმობა საგადასახადო შეთანხმებაზე დიალოგის დასაწყებად და შესაბამისად არ მომხდარიყო 10 მილიონი ლარის დარიცხვა. ხეთაგური დათანხმდა ამ წინადადებას და აღნიშნული 1 მილიონი ამერიკული დოლარისათვის კანონიერი სახის მიცემის მიზნით კონკრეტული დანაშაულებრივი სქემის შემუშავებისა და განხორციელებისათვის მისთვის ნდობით აღჭურვილ პირთან ნიკა გვარამიასთან გააგზავნა, რომელთანაც ხეთაგურს წინასწარ ჰქონდა მოლაპარაკება ამ საკითხთან დაკავშირებით. გამოძიებით დადგინდა, რომ ალექსანდრე ხეთაგურთან შეთანხმებით დევი კანდელაკი დაუკავშირდა ნიკა გვარამიას და შეხვდა თბილისში ჭავჭავაძის განძირზე მდებარე ოფისში, ეგრეთ წოდებულ პიქსელის შენობაში, სადაც გვარამიამ კანდელაკს აუხსნა 1 მილიონი ამერიკული დოლარის გადაცემის შესანიღბავად შემუშავებული დანაშაულებრივი გეგმა. ამის შემდეგ გვარამია დაუკავშირდა მეგობარს გიორგი ნემსიწვერიძეს და შეუთანხმდა ფიქტიურად შეექმნა სრუ მეწარმის მიზნით შპს ელენდებ სერვისი, რომლის ფუნქციას ვითომდა საკონსულტაციო საქმიანობით განისაზღვრებოდა და რისი გამოცდილება ან თუნდაც მცირე კვალიფიკაციაც კი ამ უკანასკნელს არ გააჩნდა, რაც რა თქმა უნდა გვარამიამ თავიდანვე იცოდა. შპს ელენდებ სერვისი გვარამიას გადაცემული თანხით 2012 წლის 26 ივლისს 15 საათსა და 56 სურთზე დარეგისტრირდა ნემსიწვერიძის სახელზე. ამის შემდეგ აღნიშნული საკონსულტაციო კომპანიის ანგარიშზე თითქოს როგორც ამ სამუშაოების შესრულების ერთადერთ წყაროსთან, რაც თავიდანვე სიცრუე იყო ინტერრაოესის კუთვნილი ენერგო კომპანიებიდან, ხრამხესი 1, ხრამხესი 2, ასევე მტკვარი ენერგეტიკიდან და თელასიდან თანხები გადაიხსნა. კერძოდ, კომპანია თელასიდან 500,000 ამერიკული დოლარი, ხრამხესი 1-დან 50,000 ამერიკული დოლარი, ხრამხესი 2-დან 50,000 ამერიკული დოლარი, მტკვარი ენერგეტიკიდან 400,000 ამერიკული დოლარი, რამაც საბოლოო ჯამში 1 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ამის შემდეგ ხეთაგურის დავალებითა და გვარამიას ორგანიზებით, ასევე იმავე გვარამიას უშუალო მონაწილეობით კანდელაკთან შეთანხმებით იმ ვითარებაში, როდესაც არ არსებობდა არავითარი საჭიროება და აუცილებლობა ასეთი სამუშაოების ჩატარებაზე, გაფორმდა ყალბი ოფიციალური დოკუმენტები. კერძოდ, ხელშეკრულებების საკონსულტაციო მომსახურების გაწევაზე შპს ელენდებ სერვისსა და ხრამხესი 1, ხრამხესი 2, შპს მტკვარი ენერგეტიკასა და თელას შორის, რაც თარიღდება 2012 წლის 22 აგვისტოთი, რითაც შეიქმნა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ქრთამის მიცემა აღების შენიღმული ფორმა. ეს თანხები ჩაირიცხა შპს ელენდებ სერვისის ანგარიშზე.
Orientas tormetitis, odsdat, agvistos, nemsits, veridzem, gvaramias, davalebit, elendev servisis, sabank, angarishevze, akumulirebuli, tanhebi, sapulichevis, meshovit, gamoidaneda, gadasa, nika, gvaramias. Ritas, paktobrivat, darsula, agnishnuri, danashaulebrivis, chemis, gankhorcieleba. Orientas tormetitis, octomberši, telasis, sainformatio, samsahurma, gamoavlina, telasis, sametvalkuleo, sabchos, gadatsvodilebis, dokumentatsiashi, arsebuli, khavrezebi. Kerzot, არსებობდა თელასის ცენტრალური შეწყვეტების ორგანოს გადაწყვეტილება შპს ელენდებ სერვისისაგან საკონსულტაციო სამუშაოების შესყიდვის თაობაზე. ამან შექმნა საშიშროება, რომ ცნობილი გახდებოდა შპს ელენდებ სერვისის ფიქტიურობა და თანხების ვითომ და საკონსულტაციო საქმიანობისათვის გადარიცხვის სიყალბე. ამ მიზნით მოხდა ძველი რიცხვით დოკუმენტების გაყალბება. Gvaramiam განიზრახა ქთამის სახით მიღებული ზემოაღნიშნული თანხებისათვის უფრო სარწმუნო კანონიერი სახის მიცემა, რისთვისაც დახმარებას თხოვა შპს გუტიძე და ამენია ჩანტლაძე სოლუშენის დამფუძნებლებს და მის პირად მეგობრებს იზაბელა გუტიძესა და კახა დამენიას. მათთან ერთად შეიმუშავა ქთამის სახით აღებული თანხის სარწმუნო სამართლებრივ ჩარჩოებში მოქცევის გზები და 2012 წლის 27 აგვისტოს თარიღით შპს ელენდებ სერვისსა და შპს გუტიძე და ამენია ჩანტლაძე სოლუშენს შორის შედგენილი იქნა ყალბი ოფიციალური დოკუმენტები, ფიქტიური ქვეკონტრაქტორის ხელშეკრულებები 9-1, 9-2, შპს მთავარი ენერგეტიკისა და თელას შორის საკონსულტაციო და სხვა სახის სამუშაოების ჩატარებაზე. Მას შემდეგ, რაც ნიკა გვარამია დამენიესა და გუტიძისათვის ცნობილი გახდა, რომ ამ საკითხის შესწავლით დაინტერესდა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური, გამოძიებისათვის კვალის არევის მიზნით დამენიას პირად სეიფში მოთავსებული იქნა თითქოს და შპს ელენდ სერვისის სალაროს ნაშთის თანხა, რაც გამოძიების მიერ იქნა ამოღებული. ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 329 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით, 329 მუხლის პირველი ნაწილით, 362 მუხლის მეორე ნაწილით, 209 მუხლის მეორე ნაწილით და 193 მუხლით.